Cabelele sacmeșe ați doua nați lobriv sa gerogate se smuz azreban dobiș gupa mașim de gamut cu arați dre sacmis masalebs gaiați. Nu pare lura gupis ore sa cu tare deasplan au dat sa mitro și din are chi de vert mocule vaze. Audite sam sa huris chem zvon elmaț aru din atum sa șeho drastrul și am adgen lobi targa martula. Scudom izdat ca bidan ram del mețu cin dobiș gup schivi targa mațe gamu etișa. Tamar bagașul im hope vod adres parlament sa deputate bisaid mulu masalebs se snobod din tamar irak se sia șuris ganz hadeba nișnaus tu ararom musa odnelia. Abelebi sakmes nacilobriv moexna saidumlo grepi. Საბოლოო გადაწყვეტილება ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა უნდა მიიღოს, თუმცა დობიშ ჯგუფი მსგავსი რეკომენდაციით ირაკლი ღარიბაშვილს მიმართავს და ეგრეთ წოდებული კაბელების საქმის ნაწილობრივ გასაჯაროებას მოითხოვს. Ჩვენ მიმართავთ პრემიერ-მინისტრს ამ ხელშეკრულებისა და შესაბამისი მასალების ნაწილობრივ განსაიდუმლოების მოთხოვნით. Da, și am văzut că a devenit premier-ministru și că a dat scutele băs. Martla Chaitwala, rom aris, absolut, la 30 teme, bine, rom mesaj, mesaj, bine, legitrat, arts, mesmis, ratul adevs, și ce-am tot așa, gripe, caidu. Dobiș ჯგუფის ხდომაკი დღეს ხმაური დაიწყო დაწყებიდან რამდენიმე წუთში შეხვედრა გივი თარგამაძემ დატოვა და ამის მიზეზებიც განმარტა. გივი თარგამაძე ამბობს, რომ დობიშ ჯგუფი აუდიტის სამსახურის პროკურატურის ამ ბიძინა ივანიშვილის დანამატად არ უნდა იქცეს. Საიდუმლო დოკუმენტაციის შინაარსის გაცნობას დობიშ ჯგუფის ერთადერთი ოპოზიციონერი წევრი არ დასწრებია. Მან სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვა და ამის მიზეზად დობიშ ჯგუფის პრინციპების დარღვევა დაასახელა. Ეს პრინციპები იქნება დაცული, მაშინ დობიშ ჯგუფი შედგება და ბუნებრივია მე გავაგრძელებ მაშინ მონაწილეობა, სხვა შემთხვევაში დობიშ ჯგუფის მუშაობას აზრი არ ექნება და მაშინ მე მოვითხოვ გადამეყვანონ იმ მთავარ დობიშ ჯგუფში, საიდან იღებს ინფორმაციას ბიზინა ივანიშვილი. Targamadzem undobloba auditis samsakhurs da mis khemzvanelsats gamouchada. Men gavokhilo dasqnas auditis samsakhuris, romlis khemzvaneli shemeobare avar ari, anamdelot vinaidan man gaatsqita ro taundeobis shenarchuneba ghirs qela printsipebis datmobis kharjda. Shemeobrebi aravina sheuzeria, chematane sheuzeria chem taundeobas. Zan samsakharo ese chepasevs ro aketebs da kidev etkhol meoreb ro momoli gvachvenebs. Rasakmianobas ეწევა სახელმწიფო აუდიტის სამსახური. Არის მოქცეული რაიმე ზეგავლენის ქვეშ, რომელიმე პოლიტიკური სუბიექტის თუ არა. Პოლიტიკური დაპირისპირების მთავარ მიზეზად ქცეული საგამოძიებო მასალების ჯერ გაუხმაურებელი ნაწილი აუდიტის სამსახურის უფროსმა დღეს დობიშ ჯგუფში მიიტანა. ლაშა თორდიამ პარლამენტს ის დოკუმენტაცია წარუდგინა, რომელიც უფრო ადრე პროკურატურას გადაეცა. საიდუმლო გრიფის მასალიდან ცნობილია მხოლოდ ის, რომ კანონ დარღვევა კიდევ ორ საქმეზე იკვეთება და ორივე 2013 წელს ირაკლი ალასანიას მინისტრობის პერიოდში განხორციელებულ შესყიდვებს ეხება. Სხვა ტიპის შესყიდვაზე არის საუბარი, არ უკავშირდება არც კაბელების თემას და არ უკავშირდება არც კვების თემას. Არის ორი თემა, თუმცა ერთი თემა უფრო ნათლად გამოხატავს დანაშაულის ნიშნებს, მეორე თემასთან დაკავშირებით დობიშ ჯგუფს მიმოწვით ასევე ინფორმაციას და ავთ მივიღოთ გადაწყვეტილებას, რამდენად სერიოზული, ასე ვთქვათ, დარღვევა შეიძლება ამ კუთხით იყოს. აუდიტის სამსახურის მასალების გაცნობამდე შეხვედრის პირველი ნაწილი თავდაცვის სამინისტროს კომუნიკაციების და შესყიდვების დეპარტამენტების წარმომადგენლების მოსმენას დაეთმო. ალასანიას ყოფილი უწყების თანამშრომლების საიდუმლო საქმის შესახებ სხდომის შემდეგაც არ საუბრობენ. რაც გაცხადებული იყო თავდაცვის სამინისტროს კაბელი ეგრეთ წოდებული კაბელების საქმე. დობიშ ჯგუფის ხდომის შესახებ კომენტარები ირაკლი ალასანიას გუნდის წევრებმა პარტიის ოფისში გააკეთეს. თავისუფალი დემოკრატების საგამოძიებო უწყების და საპარლამენტო უმრავლესობის ერთობლივ მოქმედებებზე მიუთითებენ და პარლამენტში დანიშნული დობიშ ჯგუფის შეხვედრას პოლიტიკური დევნის ნაწილად აფასებენ. უკვე თვლა დამეკარგა იმ ინფორმაციების რეალურად, რომელიც ვრცელდება, რომელია უკვე ტყვილი და მართალი ვეღარ გაიგებს ადამიანი. ეს ყველაფერი არის კამპანია, პოლიტიკური კამპანია, აგორებული ირაკლი ალასანიას პოლიტიკური საქმიანობის წინააღმდეგ. კარგი იქნებოდა, რომ ორი წლის განმავლობაში დობიშ ჯგუფი უფრო ხშირად შეხვედროდა და ეს შეხვედრები გამართულიყო. ირაკლი ალასანიას ყოფილი უწყების მაღალჩინოსნების წინააღმდეგ უკვე აღძრულია ორი საქმე. ორივეს ამდრომდე საიდუმლო გრიფი ადევს. Ფრაქცია თავისუფალი დემოკრატების წევრებმა დღეს დობიშ ჯგუფში მათი წარმომადგენლის შეყვანაც მოითხოვეს, რადგან მათივე განმარტებით კახა ოქრიაშვილი, რომელიც ამ დრომდე დობიშ ჯგუფში იკავებდა კვოტას როგორც დამოუკიდებელი მაჟორიტარების ფრაქციის წარმომადგენელი, მას შემდეგ რაც მისი ფრაქცია უმრავლესობაში გაერთიანდა, მისი კვოტა გათავისუფლდა და ამიტომ ეს კვოტა სწორედ თავისუფალმა დემოკრატებმა უნდა დაიკავონ.
Ușpăl democrate, ce nu gădă gădă, ic, rogur, salke, ne dăm uki de bud praxias, ce ne adgili, da, vedu de bud, ce înșe sula sig, da, mere, da, uic, ca vedeam, sa kit, haze mușa oba, titi sam sa hur, ce ne arazdo sve în dobod, da, naționalul rimozor obi, dros romeri, mașina s politicuri, iar aghi, o țina heli sule, spiro, și trebuie să zic, e vechi zel de bani. Arani au țile veliro, ce mi adgili da, ica o, ce le văd, ica un saganel zis adgili, an, ce ziguri sa adgili, se ro, cum vreau le suba, sami adgili, da, sami adgili, ce un arciun de vertertit, da, auto, ce le văd, da, auto, arui ci zustat, consultație vișem de gaircoeva. Umbrăule sobesa da, umtire sobesa mirmam. Opțamet deputat și auzilian dobișcupși țarmoadginos tavis țeuri. Esa regulație. Vin țarmoadgins, da, vis țarmoadgins, se țameti deputati. Me amișe să avem informația arama. Თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნების საქმეზე საუბარი უახლოესი დღეების განმავლობაში უკვე შეერთებულ შტატებში გაგრძელდება, ვინაიდან თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია სწორედ შეერთებულ შტატებში მიემგზავრება და ის შეხვედრებს ნიუ-იორკსა და ვაშინგტონში გეგმავს.